მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია სალტე, გადაცემით პოლიტიკის საათი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია რუის უბნისის ეპარქიის წყაროს თავის მამათა მონასტრის წინამძღვარი, მღვდელ მონაზონი მამა გიორგი მეფარიშვილი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სახელმწიფოსა და საზოგადოებას შორის ურთიერთობაზე, სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ურთიერთობაზე. დღეს თამარობა გილოცავთ, თამარობას ქრისტე აქვს და მამა გიორგი გილოცავთ მეფე თამარის ხსენების დღეს. ძალიან საინტერესო დღეა დღეს და მით უმეტეს ჩვენი გადაცემა სიმბოლურად ალბათ დაემთხვა ამ დღეს. მამა გიორგი, ძალიან თქვენ ხშირად ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და საზოგადოებას აქვს ძალიან ბევრი კითხვები თქვენთან მიმართებაში და ბოლო გადაცემა ჩვენ ძირითადად მოკლედ მიმოვიხილეთ სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ურთიერთობა. შესაბამისად საქართველოს მოსახლეობის მხრიდან, მაყურებლების მხრიდან იყო ძალიან ბევრი კითხვა. თუ შეიძლება რომ ეს თემა უფრო მეტად განვავრცოთ და უფრო მეტი გაიგოს მოსახლეობამ საერთოდ როგორია და რაში მდგომარეობს ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის ურთიერთობა. შესაბამისად თქვენ როგორც ასულიერო პირს მინდა დაგისვათ ესეთი კითხვა, ჩვენი საუბარი დავიწყოთ ასე. საერთოდ როგორია ბიბლიური სწავლება? რას ამბობს ბიბლია ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის ურთიერთობების შესახებ? მოგესალმებით, გამარჯობა თამთან თქვენს მაყურებელს მიესალმები. მივლოცავ თამარობის დღესასწაულს. წმინდა თამარ მეფე ბრძანდებოდა ადამიანს, რომელმაც საქართველოს ისტორიაში შექმნა ერთ-ერთი ყველაზე ღირებული და ღირსეული ეპოქა. პატარა გადახევას გავაკეთებ, ისე დავიწყებ. რატომ იყო მინდა მაყურებელს ჩემეული ხედვა შევთავაზოთ, რატომ იყო თამარ მეფე ესეთი ღირსეული და რა იყო მის ცხოვრებაში, რა იკვეთება ისეთი, რაც მას წარმოაჩენს ნამდვილ ჰუმანისტად და არა ისეთად, როგორცაც ჩვენ რენესანსის მოღვაწეები გვიხატავთ. არის ესეთი წიგნი, ძალიან საინტერესო წიგნი არის, ყველამ კარგად იცის ჩარლი ჩაპლინი მსახიობი, მისი ცხოვრება არის ქვია ამ წიგნს, ესე ჩემი ბიოგრაფია. ამ წიგნის წაკითხვის დროს, სიმართლე გითხრათ, ძირითადად ტრაფარეტული წიგნი არის, როგორც ხდება ხოლმე ეს ავტობიოგრაფიის აღწერისას. ამ წელს აქ ვიყავ, იმ წელს ვიყავ, ამ შემდეგ, მაგრამ ვიპოვე ამ წიგნში ძალიან საინტერესო რამ. ესე იგი, მისი მეუღლის შესახებ ყვება, ნუ ეს გალბატონი არ იყო ფიზიკური მონაცემები ძალიან გამორჩეული, მაგრამ ჩაპლინი ყვება, რამ მოხიბლა ამ ადამიანში და რატომ გახდა შემდეგ ის მისი მეუღლე. თურმე ეს ქალბატონი ნებისმიერი ადამიანის, მიუხედავად მისი აზრისა, თქვათ ან ასაკის განსხვავებისა, არ აქვს მნიშვნელობა, ნებისმიერი ადამიანის ნებისმიერ გამოთქმულ აზრს უდგებოდა ძალიან დიდი ინტერესით და ძალიან დიდი პასუხისგებლობით თავის მხრიდან, რომ მისთვის დაუფიქრებლად შეურაცხყოფა არ მიეყენებინა, რომ თქვათ მაგალითად ესე დაუფიქრებლად თქვენ ცდებით. ჩვენ საზოგადოებაში დღესდღეობით ძალიან ძალიან მწირი არის ერთმანეთის აზრების, ერთმანეთის გამოხატვის მიმართ თანაგრძნობა, ან თქვათ ინტერესით მოკიდება, რომ მოდი ჩავწვდე, რას ამბობს ეს ადამიანი, იქნებ მართალს ამბობს. და გარდა ამისა, ჩვენ გვავიწყდება ხოლმე, რომ რატომ ამბობს ეს ადამიანი, იქნებ რამე ისეთი საზოგადოებრივი მდგომარეობა აქვს, რთული, ან ოჯახური მდგომარეობა აქვს, ან თუნდაც მენტალური მდგომარეობა აქვს, ჩვენ ჯერ ეს ხოლმე გავიგოთ, რატო ამბობს. და შემდეგ უნდა თქვათ კამათში, ან თუნდაც საუბარში მერე ჩავერთოთ და შეიძლება ადამიანი ცდება და შენ გაქვს იმის გონებრივი ბაზისი, საშუალება, რომ აუხსნა მას, რომ ცდება. და როდესაც ამას პირდაპირ აკეთებ, რომ იცი რა, შენ ცდები, შენ არ ხარ მართალი, ის ხო ამას არასდროს ვერ გაიგებს, ვერასდროს. იმიტომ რომ თქვენ არა არგუმენტით ჩვენ ამ შემთხვევაში, არამედ ზემოდან ყურები, თქვათ ეს არის დეფიციტი ადამიანთა შორის ურთიერთობის. და რატომ გამახსენდა ეს მაგალითი თამარ მეფესთან დაკავშირებით? თამარ მეფე იყო ადამიანი, რომელსაც შეეძლო ადამიანებისთვის მოესმინა. ჩვენ უამრავი მაგალითები გვაქვს მისი ცხოვრებიდან, ცხოვრება მეფე თამარის არის ესეთი ქართლის ცხოვრებაში და ისეთი საოცარი ცხოვრება აქვს ამ ადამიანს, რომ უბრალოდ, აი სრულიად უბრალო, სრულიად შემთხვევითი ადამიანისთვისაც შეეძლო მოესმინა და გაიგო მას რა ტკიოდა.
ამიტომ იყო ის ღირებული, ამიტომ იყო ის წმინდანი, არის წმინდანი დღესდღეობით და ამიტომ იყო თავის ეპოქაში ღირსეული პიროვნება. Da ჩვენ ეს აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, არ შეიძლება ხელაღებით ვიღაცის აზრზე ხელი საქმნება. იქნება მართალს გეუბნება, იქნება ამიტომ ამას გამოკვლევა ჭირდება, ადამიანთან დაჯდომა ჭირდება და ესე ვთქვათ, უფრო მეგობრული ურთიერთობით. Იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოებაში დღეს სამწუხაროდ ეს კატეგორიული აზროვნება არის გამეფებული და ის უფრო ისეთი იმპერატიული ტონი რომ იცი რა მე რასაც ვამბობ ის არის მართალი. Და ხომ უნდა არგუმენტები ხომ უნდა მოიყვანო საზოგადოებას ხომ უნდა აუხსნა რომ ვამბობ რატომ ვამბობ ან რატომ ხარ მართალი. Და თამარ მეფეს ეს ჰქონდა და თამარ მეფეს არ ჰქონდა მარტო როდესაც მას უყურებდნენ მის გარშემო ყველა ცდილობდა რომ მეფისთვის მიებაზა. ან რადგან ყველამ კარგად ვიცით რომ პირველი პირი ყოველთვის მისაბაძი ხდება ხოლმე. მიუხედავად იმისა, კარგად იქცევა თუ ცუდად იქცევა. თუ ცუდად იქცევა, მაგის მაგალითებიც გვაქვს საქართველოს და სოფლიოს ისტორიიდან, როდესაც მართველები არასწორად იქცეოდნენ, მათ ბაზავდა მათი გარემოცვა. და პირიქით, როდესაც ქრისტიანული მოქმედებები ჰქონდათ, აუცილებლად ამ შემთხვევაში მათ ამ კუთხით ბაზავდა თავისი გარემოცვა და თავისი სახელმწიფო. რაც შეეხება თქვენს კითხვას, როგორი არის ბიბლიური სწავლება ეკლესიისა და სახელმწიფო მართლობის შესახებ. შეიძლება არაერთი მაგალითის მოყვანა ამასთან დაკავშირებით. მაგალითად პავლე მოციქული ტიტეს მიმართ მეორე ეპისტოლეში წერს, რომ ნებისმიერ ხელისუფლებას დაემორჩილეთ. თავის მორწმუნეებს პავლე მოციქული რომელიც გადაგებდა წარმართებაში გადაგებდა ამ შემთხვევაში მიმართავს ტიტეს და იმ რეულს, ვინც ტიტეს გარშემო იყო შემოკრებილი პავლე მოციქულის მოქცევით. აქ რა თქმა უნდა რეგულირდება ნებისმიერი კანონი. აქ იგულისხმება მხოლოდ ის კანონი, რომელიც კანონთა ერთობლიობა, რომელიც აწესრიგებს ადამიანთა ურთიერთობას ერთმანეთში და სახელმწიფო მართველობას. ვთქვათ, შეიძლება ეს იყოს საპოლიციო სისტემა, ან შეიძლება იყოს საგადასახადო და ასე შემდეგ. პავლე მოციქული მოუწოდებს, რომ ამას დაემორჩილეთ. ვინც არ უნდა იყოს ხელი, შეიძლება უღმერთო იყოს ხელისუფალი, მაგრამ დაემორჩილეთ. იმიტომ რომ ამის მიმართა უმორჩილებლობა კანონის მიმართ ადამიანს წარმოაჩენს როგორც უღირს. იმიტომ რომ თუ თქვათ ყველა იხდის რამე სახის გადასახადს, მეც უნდა გადავიხადო. მე რა რო ვთქვათ ქრისტიანი ვარ ან მორწმუნე ვარ ან სასულიერო პირი ვარ. თუ ეს გადასახადი ჩემზეც ან გადასახადი რა შემთხვევაში გადაიხდება? რა თქმა უნდა, აუცილებლად. და პავლე მოციქული ამისკენ მოუწოდებს მორწმუნეებს და ეს აბსოლუტურად სწორი არის რა თქმა უნდა. მაგრამ სახარებაში არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, როდესაც უფალთან იესო ქრისტესთან მიდიან ებრაელები. ეს ებრაელები სხვათა შორის იყო ორი, ასე ვთქვათ, ორი ფრთიდან. ერთი ფრთა იყო, რომელიც აღიარებდა კეისარს, ისრაელის მეფედაც კი, და მეორე იყო, რომლებიც კეისარს არ აღიარებდნენ ისრაელის მმართველად. იმიტომ რომ ებრაელები მოგეხსენებათ, დამოუკიდებელი ხალხი იყო გარკვეული პერიოდის განმავლობაში, მაგრამ შემდეგ, როდესაც ხან სირიელებისგან იყვნენ დაჩაგრულები და დაპყრობილები, ხან ეგვიპტისგან, ხან უფრო დიდი ხანი რომაელებისგან. და ამიტომ მათ ეს თავისუფლების შეკვეცა ძალიან, ესე ვთქვათ, მტკივნეულ აწუხებდათ ეს საკითხი. მათთვის მტკივნეული იყო და არც ერთ გამოგზავნილ პრეფექტს ისინი არ აღიარებდნენ და მათ შორის არც კეისარს. და ამ შემთხვევაში ორივეს, რა თქმა უნდა, უფლის აზრი კი არ აინტერესებდათ. არ მათთვის ეს მთავარი იყო, რომ უფალს ისეთი პასუხი გაეცა მათთვის, რომ შემდეგ ხალხის წინაშე ის დაედანაშაულებინათ და ან ისრაელიდან გაეძერებინათ, ან მოეკლათ. ბოლოს რასაც მიაღწიეს. უფლის პასუხი არის საოცარი. ის არ ეუბნება პირდაპირ, რომ ანუ რას ეუბნებიან, რომ კეისარს მივცეთ ხარკი თუ არ მივცეთ? ეს არის კითხვა ამ ადამიანებისგან. ესენი იყვნენ ფარისევლები, სადუკერველები და ასე შემდეგ. უფალს რო ეთქვა პირდაპირ, რომ ან მიეცით ხარკი ან არ მიეცით, ისინი ამას გამოიყენებდნენ უფლის საწინააღმდეგოდ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი მოგვიწოდებს, რომ აი კოლაბორაციონისტია იყოდნენ. რა თქმა უნდა, კი, ებრაელებს სამწუხაროდ, მათთვის სამწუხაროდ ეს ეხერხებოდათ. უფალი ამბობს,
საოცარ სიტყვებს და პასუხს ცემს, რომ მომეცით ის მონეტაო. ის მონეტა მოითხოვა უფალმა, რომელიც იმ დროს მიმოქცევაში იყო თანხის სახით. და ნახა, ეკითხება, ვისი არის ეს? ვინა ხატია ამაზე? ებუნებიან, რომ კეისარია ხატია და უფალი ებუნებ ესეც სიტყვებს, რომ მიეცით კეისარს კეისრის და ღვთისა ღმერთსა. ანუ ნახეთ, რასაც პავლე მოციქული ავითარებს შემდეგ, რომ ის გადასახადები, თქვათ, ან ის კანონები, რაც დაწესებულია რომის იმპერიაში, თუ ეს კანონები, თქვათ, არამძიმებს რომის იმპერიის მოქალაქეებს, არც თქვენ დაგამძიმებთ. მიეცით მას. ანუ ამ კანონებს დაემორჩილეთ. მაგრამ ამავე დროს ამატებს უფალი, რომ ღმერთს ღვთისა უნდა მისცეთ. ღმერთს ღვთისა რას ნიშნავს? ეს არის სარწმუნოების საკითხები. მიხვდით, აი, შემდეგ ჩვენ ვისაუბრებთ განმანათლებლობის ეპოქაზე. განმანათლებლობაში პირველად ფრანგული განმანათლებლობის წიაღში წარმოიშვა სიტყვა სეკულარიზმი, რომელიც გულისხმობდა სახელმწიფოს და ეკლესიის გამიჯვნას. სინამდვილეში უფალმა მაშინვე თქვა ესა, როცა თვითონ მოღვაწეობდა ქრისტემ, რომ უნდა იყოს გამიჯნული. ღმერთს თავისი მიეგება, კეისარს, კეისარ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს, სახელმწიფოს თავისი. და აქედან გამომდინარე, ქალაქში ხო, თბილისში თქვათ, ან ქუთაისში არ აქვს მნიშვნელობა, ტრანსპორტის საშუალებები. აქ უფალი გულისხმობს, რომ გადაიხადე მგზავრობის საფასური, თქვათ, ხო? იმიტომ რომ ეს, რადგან მთავრობა ამას აწესრიგებს, ის სხვა საკითხია, შეიძლება ძვირია ის საფასური, ან ნუ მაგის გაპროტესტების საშუალება კი გვაქვს, მაგრამ ძირითადად არ მოაქვს ხოლმე შედეგი, რომ ყველამ კარგად ვიცით ასეთ გაპროტესტებებს. და აქედან გამომდინარე, თვითონ ადამიანი იჩაგრება, მიხვდით? და უფლის ეს სიტყვები დღევანდელობაში ზუსტად იმ კანონების მიმართ მორჩილებას გამოხატავს და გვავალებს, რომელიც ჩემს ქრისტიანობას, თქვენს ქრისტიანობას და ნებისმიერი მორწმუნის ქრისტიანობას არაფერს არ უქადის ცუდს. მიხვდით? მაგრამ როდესაც კი რამე ისეთი კანონი იქნება, რომელიც ჩვენს ქრისტიანობას შეეხება, ჩვენ ამ შემთხვევაში გვაქვს უფლება, რომ ენ ამოვიღოთ. ანუ ავიმაღლოთ ხმა, იმიტომ რომ ეს მარტო ჩვენ ხო არ გვეხება, მომავალთაობას გადაწდება და ასე შემდეგ. ამიტომ ბიბლიური სწავლება ამასთან დაკავშირებით არის ძალიან, ესე ვთქვათ, ცხადი, რომ ეს უნდა იყოს გაყოფილი, ეს ორი ინსტიტუტი, ასე ვთქვათ, სახელმწიფო მართველობა და საეკლესიო ცხოვრება. კი ბატონო, ნამდვილად დღევანდელ რეალობაში ეს ჩანს კიდევაც და აუცილებლობაც არის ამის. მამა გიორგი, ჩვენ საუბრობთ ხო სახელმწიფოსა და ეკლესიის შორის ურთიერთობაზე, საუბრობთ თქვენ და ძალიან საინტერესო ინფორმაცია, საინტერესო იყო მისი ბიბლიური განმარტება, თუმცა ეს დამორჩილებაზე საუბრობთ, აქ არ არის პირდაპირ ნიშნული, თუ ჩვენ ყველაფერს დავემორჩილოთ, აქ არის ვოლკანზე საუბარი და თუმცა ბოლო განმარტება, რომელიც გააკეთა მამა გიორგი, როდესაც ეკლესიის წინააღმდეგ არის რაღაცა ისეთ შეურაცხყოფელი გამოსვლები, ამას ჩვენ რა თქმა უნდა ვირავი თქმა უნდა ამოვიღოთ, ეს პირდაპირ საუბრობს ამაზე, პირდაპირ არის ეს ბიბლიოთეკა, რომ თქვენ ხართ მამა გიორგი არის რამდენად მაქსიმი ამის უფლება, რომ დაგისვათ ეს კითხვა. საპროტესტო აქციები, რომელიც ახლა იმართება თბილისში, საქართველოს პარლამენტის შენობის წინ მოხდა შემთხვევა, როდესაც ქაშუეთის წმინდა გიორგის ტაძარში სამი ნასვამდგომარეობაში ახალგაზრდა მამაკაცი შევიდა ტაძარში და მოითხოვა საკურთხეველში შესვლა. როდესაც დეკანის მამას უთხრა, რომ მათ უთხრა, რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლებოდა მიუღებელიყო, ისინი მაინც ძალადობით ითხოვდნენ საკურთხეველში შესვლას. მოხდა დაპირისპირება, შეურაცხყოფა მიაყენეს სასულიერო პირებს, მედავითნეს და შემდეგ იყო მუქარა, რომ აი ძალიან მალე ნახავთ თქვენ რა მოგივათ. ძალიან მალე დასრულდება თქვენი ესე ვთქვათ ბატონობა, ასეთი სიტყვა იყო იქ მოთქვამი. და ჩვენ რომ მოვალთ, თქვენ ყველა სათითაოდ აგეთ პასუხს. ანუ
როდესაც რელიგიას ეხება საქმე, აქ ხარ მითუნეკეს ეკლესიის შეუარცხობას, აქ საზოგადოების პოზიცია არის ძალიან გამოკვეთილი და ისინი კანონსაც კი, კანონის მიღმაც კი გადიან, რომ დაიცვან საკუთარი რელიგია და განსაკუთრებით ეკლესია. და ეს სწორიც არის ამბობს ლამაგიორგი მეთაფლობით ამაში. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძირითადად როდესაც ჩვენ ულმები გვიწევდა, ძირითადად საზოგადოება საზოგადოება სატომარში იყო, რომ სამოქალაქო პირი, ჩვენი მრევლი თუნდაც შევიდეს საკურთხეველში. ეს ხო დაუშვებელია. არა, იცით როგორ არის, იცით? როგორ არ შეიძლება შევიდეს? ჩვენ ხო ვიცით, რომ საკურთხეველში ერის ადამიანები მსახურობენ, სტიქაროსნების სახით, მათ სპეციალური სამოსი აცვიათ, განსაკუთრებული. შეიძლება შევიდეს. ის ადამიანები შეიძლება შევიდნენ, მაგრამ არა ისე, როგორც ითხოვდნენ. პრეტენზიით, მუქარით, შემიშვი. მიხვდით, იცის იმ ადამიანმა, ანუ კატეგორიამ იცის, რომ იქ შეშვება არ შეიძლება, არ შეუშვებენ ესე პირდაპირ და იცის, რომ ამას იმით აკეთებს, რომ გამოიწიოს პროვოკაცია. ან აყალმაყალი მოაწყო და რაც გამოვიდათ კიდეც. მიხვდით, ვინ პირიქი ჩვენ უფრო არ გაგვიხარდება, რომ ჩვენთან რაც შეიძლება მეტი ადამიანი ახალგაზრდა მოვიდეს და რელიგიურად ისე განეწყოს, ისეთი ცხოვრება აიწყოს რელიგიურად. რა თქმა უნდა, ზნეობრივათაც, რომ საკურთხეველში კი არა, შეიძლება მონაზვნათაც აღიკვეცოს და ბერიც გახდეს და სასულიერო პირიც გახდეს. ჩვენ ხო ეს გვინდა? ვინ ეუბნება, რომ იქ არ შეიძლება შესვლა, მაგრამ ჩვენ ვეუბნებით, რომ ასე ამ მდგომარეობაში, ასე გაბოროტებული არ შეიძლება იქ შესვლა, არ შეიძლება, მიხვდით? მეტეს მუხარო. რა თქმა უნდა, აუცილებლად. ამავე გიორგი, რას გულისხმობს თქვენი შეფასებით და თქვენი განმარტებაც ამ ძალიან მნიშვნელოვანია ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება და რატომ არ არის საქართველოში მართლმადიდებლობა სახელმწიფო რელიგია? სახელმწიფო მართლმადიდებლები ვარ, თითქოს ეს არის გამოცხადებული ვარ, რა თქმა უნდა თითქოს არა მართლმადიდებლები ვარ, მაგრამ სახელმწიფო რელიგია და არ არის გამოცხადებული. მოგახსენებ, ძალიან კარგი კითხვა არის ნამდვილად და სახელმწიფო რელიგიას და სახელმწიფო რელიგიის გამოცხადების ფენომენი ჩვენ ხვდება მეოთხე საუკუნეში. მაშინ როდესაც კონსტანტინე დიდმა ბიზანტიის იმპერატორმა ეს იყო ბიზანტია ბევრს ძალიან შეცდომით გონია სხვა ქვეყანა. არა, ეს იყო ჩვეულებრივი რომის იმპერიის აღმოსავლეთი ნაწილი. და აღმოსავლეთი ნაწილის იმპერატორმა კონსტანტინე დიდმა, რომელიც შემდეგ დასავლეთის იმპერატორიც გახდა, გამოაცხადა რომის იმპერიაში ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად. სახელმწიფო რელიგია ნიშნავდა იმას, რომ რელიგიად გამოცხადდება, რომ მაშინდელი წარმართული ყველა რიტუალი იქნებოდა ეს თუ და 6 წელი და 337 წელი ორი თარიღი სახელდება, ну, პრინციპში ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, რომელიც წელს მოხდა, მაგრამ საქართველოსიც მირიან მეფის ბრძანებით გამოცხადა მართლმადიდებლობა, ქრისტიანობა გამოცხადა სახელმწიფო რელიგიად. ასევე მოხდა სხვათა შორის ირანშიც, მაშინდელ სპარსეთში. სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადა ქრისტიანობა იესდიგერდმა, ეს იყო სპარსეთის მეფე. მაგრამ იცით პრობლემა რა არის ამ შემთხვევაში, რომ იყო ხოლმე სამწუხაროდ ეკლესიისგან გადაცდომები იმ დროს, როდესაც ძალაუფლებას იგრძნობდნენ ხოლმე ესა თუ ის სასულიერო პირები და რაში გამოიხადა სპარსეთში. და საერთოდ რა მოხდა? რატომ არ არის დღეს სპარსეთი ქრისტიანული ქვეყანა? ეს იყო ჩვენი ქრისტიანების ბრალი. და გეტყვით კონკრეტულ მაგალითს. იყო ესეთი ეპისკოპოსი აბდი, როდესაც ქრისტიანობა გამოცხადა იესდიგერდის ბრძანებით სპარსეთში სახელმწიფო რელიგიად, მან იგრძნო ძალაუფლება, იგრძნო მეფის ხარდაჭერა და ეს იესდიგერდი მეფე იყო, რომელიც ფიქრობდა, რომ გამხდარიყო თორა ქრისტიანი. უკვე რაღაცებს ამოწმებდა ინფორმაციებს, სასულიერო პირებთან საუბარი ჰქონდა და ხვდებოდა, რომ ის კერთა ცესთაყვანისმებრ მასდიანობა, რაც მანამდე სპარსეთში იყო გავრცელებული, ეს იყო არასწორი სარწმუნოება. და რა შეცდომა მოუვიდა თით ქრისტიანებს? ეპისკოპოსმა აბდიმ თავის თანამოაზრეებთან, მორწმუნეებთან ერთად გადაწვა და დაანგრია წარმართული ტაძარი,
რომელმაც სპარსეთში გამოიწვია ძალიან დიდი მღელვარება. იმიტომ რომ ხა ჯერ 10 წელი არის რაც სახელმწიფო რელიგიად გამოცხადა, ჯერ მეფე არ არის ქრისტიანი, მაინც წარმართია. კი, სიმპათიები ჰქონდა გარკვეული ქრისტიანობის მიმართ, მაგრამ არ იყო ის ჯერჯერობით ქრისტიანი და ამ შემთხვევაში ეს გაღიზიანება, გამოწვევა, კონფრონტაციაზე წასვლა არ შეიძლება. რა ჯერ ვთქვათ შეხედე საზოგადოებას, არის თუ არა ამის მიმღები და მერე შეიძლება ხო? იქნებ საზოგადოება თვითონ მოგთხოვოს, რომ აი ეს ტაძარი ავიღო და ქრისტიანულ ტაძარი ავაშენოთ. აი ეს იყო ზუსტად ის სავალალო შეცდომა, რაც ეპისკოპოსმა აბდიმ დაუშვა და ამის შემდეგ ისევ აზვირთდა სპარსეთში წარმართული სარწმუნოების მიმდევრები და ISD გერდმაც ვეღარ დაიცვა ეპისკოპოსი აბდი. მიხვდით მან მოთხოვა შემდეგ რომ ტაძარი აეშენებინა ისევ როგორც დაანგრია წარმართული, რა თქმა უნდა ეპისკოპოსმა ამაზე უარი თქვა. შემდეგ ეს ეპისკოპოსი აწამეს, ის დღეს წმინდანი არის, მაგრამ ამ სამწუხარო მოქმედებამ სპარსეთში ესე ვთქვათ დაუსვა წერტილი ქრისტიანობის განვითარებას. ესეთი მოვლენები ხდებოდა ბიზანტიაშიც. დიახ, დიახ, სამწუხაროდ რთული არის და იცით რატომ ბიზანტიაშიც მსგავსი შემთხვევები იყო ხშირი, მაგრამ კონსტანტინე უკვე ქრისტიანი იყო. კონსტანტინე მეფე და აქედან გამომდინარე, რაც არ უნდა მომხდარიყო, ყველა შემთხვევაში ქრისტიანებს იცავდა ხოლმე. მაგრამ იცით რა არის? მე ერთ ორ მაგალის მოგახსენებთ იმისა, თუ ქრისტიანი ასე რატო არ უნდა იქცეოდეს. მაგალითად, კართაგენის ეკლესიაში მოხდა ესეთი ფაქტი. პანდემიამ ძვინვარებდა შავი ჭირი და ამ დროს წარმართები თვითონ თავიანთ ახლობლებს ვინც გარდაიცვლებოდა, ან კარიდან გადმოაგდებდნენ, ან ფანჯრიდან გადმოაგდებდნენ, არც კი მარხავდნენ. და ამ დროს ქრისტიანები მიდიოდნენ იმ დროინდელი ეპისკოპოსის კვიპრიანეს ლოცვაკურთხევით და ამ ადამიანებს მარხავდნენ, წარმართებს. არ ერიდებოდათ იმისა, რომ შეიძლებოდა რომ დიდი ალბათობა იყო რომ ეს ჭირი მათ გადასდებოდათ. მიხვდით და ამ მოქმედებით ეს შემთხვევა არ არის იმისა რომ ჭირი გადაარჩეთ. არა, რა თქმა უნდა. თუმცა იცით რატომ? როდესაც რაღაცას მისდევის გაგირბის. მიხვდით რომ აი ეკლესიაში არის ხოლმე, როდესაც თუ ადამიანს უნდა ვთქვათ ხარისხის მიღება და მას ცდილობს, ეს ხარისხი მას გაურბის. მაგრამ როდესაც ხარისხ გაურბის ადამიანი, ეს ხარისხი მას მოძდევს და აუცილებლად გახდება. მიხვდით, იმიტომ რომ ეკლესიას როდესაც ჭირდება, ესეთი ადამიანი არის ღირსეული, ვინც აღმბობს და აღიარებს, რომ არ შემიძლია მე ვთქვათ სასულიერო პირი გავხდე ან მოძღვარი გავხდე, ან ეს უკვე რო აღიარებს, რომ არ შეუძლია, ეს ნიშნავს, რომ მასში სიმდაბლე არის. და თამდაბალ ადამიანს ღვთისმშობლით შეუძლია ყველაფერი. რაც რა თქმა უნდა ეკლესია შეიძლება რომ განხორციელდეს. მეორე მაგალითი ესეთი იყო. ესეც ბიზანტიის იმპერიაში ხდებოდა, წარმართები, სანამ ქრისტიანობა ჯერ გამოცხადებოდა სახელმწიფო რელიგიად, რომში სამწუხაროდ, რომის იმპერიაში ძალიან იყო გავრცელებული აბორტის ცოდვა და სენი. ქრისტიანები მიდიოდნენ წარმართებთან და ეუბნებოდნენ რომ გაეჩინათ იშვილი და თვითონ გაზდიდნენ. და ძალიან ბევრი შემთხვევა იყო ამის. და წარმართულ სამყაროს ამან ძალიან მოუბრ გული. მიხვდით ეს ორი მაგალითი, იმიტომ მოიყვანე რომ ქრისტიანობა იბზვის სიკეთით. სიკეთის კეთებით. არავითარ შემთხვევაში ვიღაცის აზრის დაწვით ან თქვათ ჩვენ ხო გვახსოვს ბასილი მკალავლიშვილის შემთხვევაში რომ ჯვრის ჩარტმა თავში და ესეთ შეურაცხყოფა, ეს რა თქმა უნდა არ შეიძლება. შედეგად რა მივიღეთ? გამრავლება ამ იეჰოვას მოწმების მიმდევრების საქართველოში. იცი რატომ? იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეს ყო არა ქრისტიანულია. როგორ შეიძლება ჯერ ჯვარი როგორ შეიძლება ადამიანს თავში ჩაარტყა? ან როგორ შეიძლება ვთქვა ვიღაცას ვიღაცა აცემინო იმის გამო რომ შენ მისარწმუნება არ მოგწონს? რა თქმა უნდა მე არ ვაღიარებ მისარწმუნოებას. და თუ საშუალება მომეცემა მასთან ურთიერთობაშიც სიტყვირი პაექრობა იქნება, ეს თუ კამათი იქნება, არა მნიშვნელობა. იქაც ყველანაირად ვეცდებით ჩვენ რომ ჩვენი სარწმუნობა დავიცვათ და წარმოვაჩინოთ როგორც ჯერში მარტო სინამდვილეში როგორც არის. მაგრამ არამც და არამც მათი ფიზიკური შეურაცხყოფის ხარჯზე. და სახელმწიფოს და ეკლესიის ურთიერთობა უფალმა რატო თქვა მაშინ კეისარს კეისრის ღვთისმსახურთა? იმიტომ იცოდა რომ თუ კი რამე რელიგიური ომი მომხდარა, მაგალითებსაც ვიტყვით, ყოველთვის ხდებოდა ეს სახელმწიფოსგან და არა ეკლესიისგან. სახელმწიფოსგან იმის გამო რომ ანუ რელიგიური ესე ვთქვათ თემით აპელირებდნენ რომ ჩვენ სარწმუნოებას ვიცავ და ამის გამო. აი მაგალითად საფრანგეთში მოხდა ეს ბრძოლა არის ბართლომეს ღამეს სახელით ცნობილი. იქ
შუღლი იყო. რეალობაში ძალიან ხშირი ამ ფრაზის გამოყენება, ბართლომი ზღამე ბართლომი. დიახ. სინამდვილეში რა მოხდა, იცით? კათოლიკებს და პროტესტანტებს შორის იყო დაძაბული რელიგიური ურთიერთობა და სახელმწიფომ დაუჭირა მხარი კათოლიკებს და ძალიან ბევრი პროტესტანტი გაწყვიტეს. და სხვათა შორის ამ ბართლომეს ღამე დაერქვა სპეციალურად ამ ღამეს, რომ თითქოს და ეს ხოცვაშლე და გამართლებულიყო იმ დღეს იყო ბართლომეს ხსენება წმინდა ბართლომე მოციქულის და თითქოს გამართლებინათ ეს რელიგიური, ასე ვთქვათ, საბაბით. და სხვათა შორის ალექსანდრე დიუმამ თავისი ცნობილი ნაშრომი დედოფალი მარგო მიუძღვნა ამ ბართლომეს ღამის სიტუაციის მდგომარეობის აღწერას. ფაქტშორის ცოტა ლირიკული განახლებას გავაკეთე მამაგები თქვენს ნებართვით. ქართულ რეალობაში ჩვენმა რადიკალურმა ოპოზიციამ ერთ-ერთ ბართლომეს ღამეზე საუბარი თქმის ყოველ დღე არის ეს ტერმინოლოგია ახლა განსაკუთრებით, მაგრამ შედარება გააკეთეს და იმ ცნობილ მოვლენებს, რომელსაც რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი ბრძანდებოდა ბატონი გამგებლობის საქართველოში, იმ დღეს დღის მოვლენებს შეაქეს გაბრიელოვის ღამე, ბართლომეს ღამე და გაბრიელოვის ღამე. ესეთი შედარებები ტურისტო ოპტიმში შეგაცვატინეთ, მაგრამ ანუ ყველაფრის გადმოტანახება დღევანდელი რეალობასთან ისე ესე ვთქვათ გაიგივება ხდება ამ მომენტის. ჩვენ დასაწყისში რო ვახსენეთ ერთმანეთის აზრის მიმართ პატივისცემად, იცით რა არის? კიდე რა პრობლემა გვაქვს ჩვენს დღევანდელ ქართველობას? თან ეს ვფიქრობ, რომ ეს პრობლემაზე მეტიც არის. ეს არის სენი. ეს არის ნებისმიერი საკითხის, ამა თუ იმ საკითხის მიმართ ზერელე დამოკიდებულება და არა ჩაღრმავებაში, თქვათ ამ საკითხში. მოგვიდით, ასე არ შეიძლება საუბარი ორი სრულიად განსხვავებული მოვლენა ერთმანეთს შევადაროთ. არაფერი არ შეიძლება, იმიტომ რომ იქ თუ სხვა მოვლენა მოხდა, აქ საერთოდ სხვა მოვლენა იყო. მოგვიდით, არც ერთი არ იყო სასიამოვნო და მოსაწონი, როგორც ქრისტიანული აქტიმა. რა თქმა უნდა, ეს ორივე შემთხვევაში არასწორი იყო. მაგრამ ისეთი საკითხით აპელირება, როდესაც ცდილობ, რომ ადამიანთა მასა, ვთქვათ, შეაცდინო, ძალიან ცუდი არის, როდესაც ნებისმიერი არგუმენტის მოყვანა შეგიძლია, ესე ვთქვათ, უსინდისოთ, რომ აი ეს არის, ის არის და ამ დროს ადამიანებს არ უხსნი რა არის ის ბართლომის ღამე და რა მოხდა იმ დღეს. მიხდით, ნუ ეხა ჩვენ ამის გარჩევაში და გარკვევაში არ გვინდა შესვლა, იმიტომ რომ ეკლესიაზე და სახელმწიფო სუბტიერტობაზე გავაგზავნოთ საუბარი. თქვენ თვით რომ რატომ არ არის საქართველოში მართლმადიდებლობა სახელმწიფო რელიგია? ძალიან კარგი კითხვა არის, უბრალოდ დიდი გადახვევა გავაკეთე და დაუბრუნდები ამ საკითხს. შევარნაძის დროს უწმინდეს მან შესთავაზა, რომ საქართველოში ხوار გამოცხადებულიყო, როგორც მირიან მეფის დროს, სახელმწიფო რელიგია მართლმადიდებლობა და იმ დროს უწმინდეს მან განაცხადა ამაზე კატეგორიული უარი. და სხვათა შორის ვერაგნიერ დაუღო მაგდროს უწმინდეს. რატომ თქვა ეს უარი და სინამდვილეში შემდეგ გამოჩნდა 20-30 წლის შემდეგ, რომ ეს იყო აბსოლუტურად სწორი ნაბიჯი და რატომ? მოგახსენებთ, ვთქვათ, ანტიპროსის ან საბერძნეთის სახელმწიფოს მაგალითზე. საბერძნეთში მაგალითად მართლმადიდებლობა არის ესე ეძახიან დაბატონებული რელიგია და სახელმწიფო რელიგიად არის მიღებული. და თვითონ კონსტიტუცია მათი, საბერძნეთის კონსტიტუცია, იწყება ყოვლადწმინდა სამების სადიდებელი სიტყვებით. მაგრამ ეხა ნახეთ რა ხდება. საპატრიარქო, საბერძნეთის საპატრიარქო ზის უხეშად ვთქვათ თავლობის დონაციაზე, ან დაფინანსებას იღებს თავლობისგან ყველა კუთხით. იქ სასულიერო პირებს ხელთ ასევე ეძლევათ დაახლოებით იგივე ოდენობით, რაც მასწავლებლებს, ერთდროულად ხელფასები არის. მაგრამ მთავარი ეს არ არის. მთავარი ის არის, რომ სახელმწიფო დამოუკიდებელი ვერ არის. და რამდენი მაგალითს გეტყვით, რატო ვერ არის დამოუკიდებელი, როდესაც ჩვენა კიდევაც ბოლო გადაწყვეტილებამ, რომ სახელმწიფო არ არის დამოუკიდებელი. მე გულისხმობ LGBT თემის ქორწინების დაკანონებას. არა მარტო, ეს ხო გარეთა საკითხია. დიახ. მაგრამ შიდა საკითხი. დაახლოებით 5-6 წლის წინ საბერძნეთის სინოდმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ მიტროპოლიტები დაემატებინათ ეპარქიებში. ანუ ეპარქიები დაეყოთ, რომ საბერძნეთი ჩვენზე გაცილებით დიდი ქვეყანა არის და რადგან სინოდი იღებს
გადაწყვეტილებას რომ უფრო მეტი ჭირდებათ. თემთავარია თქვათ მიტროპოლიტების მოადგილების ხელოსები ვიკარიუსებს ეძახიან საბერძნეთში. ვიკარიუსი ნიშნავს მოადგილეს. ესე იგი, რადგან იღებს სინოდი გადაწყვეტილებას, ესე იგი საჭიროა. მაგრამ თავრობამ არ დაუმტკიცებს გადაწყვეტილებას. მიხვდით? ანუ ერთ-ერთი ინსტიტუცია არის საეკლესია საბერძნეთის სახელმწიფოში. თუ მათ რაიმე შეცვლა უნდა, თუნდაც შინაგანაწესში. ეს თავრობა უნდა დაამტკიცოს. მიხვდით და მეორე პრობლემა რაც იკვეთება სახელმწიფო რელიგიის პირობებში. საბერძნეთის კონსტიტუციაში წერია, რომ პროზელიტიზმი, ანუ ქადაგება მართლმადიდებლობის გარდა სხვა რელიგიისა იგრძელება კანონით. მაგრამ ნახეთ როგორ აბსურდამდე არის მისული საბერძნეთში ეს. ეს მუხლი ნამდვილად არის მათ კონსტიტუციაში, მაგრამ საბერძნეთში არსებობს ასევე კათოლიკეთა ეკლესია, არსებობს ასევე პროტესტანტთა, მუსლიმანთა გაერთიანებული და ერთიანობები. და მათაც იცავს სარწმუნოებას, მათაც ბერძნული კანონმდებლობა იცავს. მიხვდით? ეხლა ნახეთ, თუ კი სხვა სარწმუნოების ქადაგება იგრძელება საბერძნეთში, რადგან მართლმადიდებლობა არის სახელმწიფო რელიგია. როგორ იცავს? მაშინ როგორ იცავს მუსლიმანობას? დიახ, აი ეს საინტერესო. ხო, აი აბსურდამდე მივიდა. რა თქმა უნდა. მიხვდით? უწმინდესმა ამიტომ აი და თავიდან ეს შეთავაზება მაშინ გერი. რადგან იცოდა რომ როდესაც ანალოგიური იქნება, როდესაც თქვენ ხელფას მიხდით, როდესაც დაგჭირდება თქვენ, მე გამომიყენებ. ყოველ შემთხვევაში უკვე ბერკეტები გააქვთ, გამომიყენებ. მიხდით და რაც კიდე მათ თქვენ უნდა თქვა და თუ ამას არ გავაკეთე, მაშინ გამომდის რომ აი როგორც მასალებს გარიცხავენ სკოლიდან, თუ თქვა დირექტორის დავალებას არ შეასრულებს, ასე გარიცხავენ ამ სასულიერო ეკლესიიდან. და სწორიც არის ეს გადაწყვეტილება, პატრიარქის გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა სწორი არის, რა თქმა უნდა სწორი არის. ჩვენ ახლა ხდებით ამ. და აი მაგათი პანდემიის პერიოდში, როდესაც COVID-19 ძალიან აქტიურ ფაზაში იყო, ეს კიდე სხვა საკითხია, იყო თუ არა საერთოდ ეს COVID-19 და ასე შემდეგ, მაგრამ მოცემულობა ვთქვა. დიახ. საბერძნეთის ეკლესიას მოთხოვა სახელმწიფომ, რომ ტაძრები დაეხურა. და ძალიან ბევრი ტაძარი მაშინ დაეხურა და რატო დაეხურა, იცით? იმიტომ რომ ძალებას დაემორჩილა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ინსტიტუციონალურად უყურებენ ეკლესიას. ეს არის პრობლემა. როდესაც ესე რუსეთში რა ხდება, ჩვენს მეზობელ რუსეთში. რუსეთში არის აი ალბათ ერთი 90% პოლიტიზირებული არის ეკლესია. ჩვენ ახლა მეტიც ძალიან რთული საყურებელი იყო ის კადრები, ალბათ ყველამ ნახა, ფილონით შემოსილი რუსი მოძღვარი სასულიერო პირი როგორ აკურთხებს ქვემეხს. თქვენ ქრისტიანობაში ვერსად ვერ ნახავთ რომ ეკლესია აკურთხებდეს იმი არახს, რითაც ადამიანი იხოცება. ასეთი რამ არ არსებობს. ეს რა იყო, мама გიორგი? აი ეს დღემდე არის ესე ვთქვათ დანხევის თემა, რომ აი შეიძლება თუ არა და რატომ გააკეთა ეს და აი როცა ამას ეკლესია და მხელსახური აკეთებს, ჩვენ როგორ შეიძლება ვთქვათ, რომ აი რუსეთი ჩვენ ვართ ერთ მორწმუნე ერი და მთელი განხილვა მიმდინარეობს ამ თემის გარშემო. რა იყო ეს და რატომ იქნა ეს დაშვებული, ესე ვთქვათ, სასულიერო პირის მხრიდან? ეს იყო ძალიან ძიმე სანახავი ფაქტი, დღესაც კი, როდესაც social excel-ში ხდება ხოლმე ამ ფოტოს გავრცელება, ეს არის ამ მართლაც ძალიან რთულად სანახავი, ძიმე და სანახი ფაქტი, რომ აკურთხები იარაღს, რომლითაც კლავ ადამიანს. ასე მარტივად შეიძლება აკურთხო ცეცხლსასროლი იარაღი, რომლითაც შეიძლება მოკლა ადამიანი. ხო, ძალიან მარტივი ეს ხოლმე. ჩვენს შემთხვევაში, საქართველოს შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ტერიტორიას გესმოდა. დიახ. მაგდროს ჩვენი ჯარისკაცები ადამიანები ვინც იბრძოდნენ, რაღაც აკეთებდნენ, მაქსიმალურად ეს იყო რომ ეკლესიას ზოგადად ჩვენთან ხო ეკლესია ქვით შენდებოდა ფოტოს. ანუ ტაძრის კედლებზე ლესავდნენ ხმლებს. ეს იყო მათთვის დიდი რამ, მაგრამ არასდროს აი მაგ პირობებშიც კი როდესაც ჩვენს ეკლესია ჩვენს ერს გადაშენება ემოქრებოდა, მისმენ ბრძოლი დროს ეს ნამდვილად აქტიური მოვლენა იყო. მაშინაც კი ვერ ნახავთ თქვენ რამ პერსეპტ პარადიგმას ისტორიიდან, რომ მაგალითს რომ თქვათ, რომელიმე ეპისკოპოსმა აკურთხა იარაღი. ბევრ შემთხვევას ნახავთ, როდესაც თავად ეპისკოპოსები იბრძოდნენ სხვა საშუალებით არისო, მაგრამ იარაღს არანაირად აკურთხებდა. ასეთი ლოცვა ჩვენს ლიტურგიაში არ არსებობს. ახლა რატო აკეთებენ ეს ადამიანები? ზუსტად მაგის გამო, როდესაც სახელმწიფო დონაციაზე ხარ, როდესაც მისგან იღებ დაფინანსებას, უკვე იმხელა ბერკეტი აქვს შენს წინააღმდეგ.
ამიტომ უნდა უფარმა რომ კეისარს კეისის სახელმწიფოს არ შეიძლება ამ ორი ინსტიტუტის, მოდი ესე ვთქვათ უხეშად, ეკლესიისა და სახელმწიფოს ურთიერთშეწყვეტა. ინსტიტუციონალური რა თქმა უნდა მთქულის კუთხით. მაგრამ სხვა შემთხვევაში მოქალაქეა და მისთვისაც ისეთი მნიშვნელოვანია როგორც პოლიტიკური გარემო იქნება ქვეყანაში, როგორც ნებისმიერი სხვა მოქალაქისთვის და ის რო თავის პოზიციას დააფიქსირებს სასულიერო პირი. მე ამაში ცუცარებას ვერ ხედავ პირიქით. ერთი ძალიან კარგი მაგალითი გვაქვს ჩვენს, ჩვენი ისტორიიდან და სხვათა შორის ეს მაგალითი მოწმობს იმას, თუ როგორ გვიცავს ჩვენ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და როგორ სრულავს ჩვენს ერზე. არა მარტო მაშინ, დღევანდელ დღესაც და ამ წუთებშიც და ყოველთვის ასე იქნება. სანამ ჩვენ ვარსებობთ, ვიარსებებთ და სანამ კაცობრიობა იარსებებს. მეფე დემეტრე ვიცით რომ ძალიან დიდ ურჩულებას მიეცა. და ამ დროს ათონისთაზე მოღვაწეობდა საოცარი პიროვნება, ბერი ბასილი რატიშვილი იყო გვარად, რომელიც ყოველ წმინდა ღვთისმშობელმა გამოგზავნა საქართველოში. მამა ბასილიჩი დღეს წმინდანი არის, ღირსიმამა არის, ჩამოვიდა საქართველოში და პირდაპირ შევიდა მეფესთან. მეფეს ეუბნება, რომ თუ შენ არ მოიქცევი, მე ყოველწმინდა ღვთისმშობელმა გამომაგზავნაო. თუ შენ არ მოიქცევი, მე შენთვის მაქვს ესეთი ამბავი, რომ შენ შვილებსაც დახოცავენ და ზოგადად შენი ძირი ვეღარ იმეფებს საქართველოში. და საოცარი სიტყვები არის, მას კი არ დაუწყია ან ძალდატანება ან რაღაცა. ბოლო სიტყვები არის ესეთი, რომ მე აჰა ესე რა წარვალ. ანუ მე გითხარი რას დამავალეს, ყოველწმინდა ღვთისმშობელმა რას დამავალ გითხარი და მე მივდივარ. აცი შენიც. ამ კუთხით ჩარევა აუცილებლად აბსოლუტურად მისაღებია. და არა ვთქვათ იქ სასულიერო პირს ჩვენთვის ჩვენი იარაღი არის სიტყვა. ჩვენს მაცხოვარს ხო სიტყვა ეწოდება, ლოგოსი. სიტყვა რომელიც უნდა ითქვას, ეხლა ბოლო დღეები არის გარკვეული მიდის ამ სოციალურ ქსელში დაძაბულობა და ზოგი ამბობს რომ აი სად არის პატრიარქი იმ დროს, როდესაც ახალგაზრდებს ვთქვათ სპრეით უსწორდებიან ან წყალსასხამენ ან თქვათ ფიზიკურად. ეს რა თქმა უნდა უწმინდესი ყოველთვის ხაზს უსვამს, რომ ნებისმიერი ძალადობა მისთვის არის მიუღებელი. ვის მიმართაც არ უნდა იყოს და ვისგანაც არ უნდა იყოს. სხვათშორის ლოცვა, ახალი ლოცვა დაწერა უწმინდესმა. ეს ეხება მთლიანადებულა ეს ლოცვა იმაზე ჩვენს ვითარებაზე და ეს არის ლოცვა მშვიდობაზე ძირითადად. და არსებულ ვითარებაზე, სიყვარულზე, მეგობრობაზე, მშვიდობაზე. ესეც კი იმ ადამიანებმა, რომლებზეც ახლა თქვენ საუბრობთ, რომ სად არის პატრიარქი, რატო არ გამოდის პატრიარქი, რატომ არ ამბობს ეს კანონი რუსულია თუ ევროპულია, თუ ქართულია, აი ეს ადამიანები სოციალურ ქსელში იზიარებენ უწმინდესის აი ამ ახალ ლოცვას, რომელიც სხვათაშორის ძალიან საინტერესო ლოცვა არის. მე წარმოუდგენელია მშვიდობაზე და ერთობაზე ლოცვა იყოს კილიკის საფუძველი. ეს ყველა იმ ადამიანები, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობთ, ეს სოციალურ ქსელში გადაიზიარეს ეს ლოცვა და ერთგვარად ბულინგი მიდის ამ კუთხით საპატრიარქოსი, რომ აი თითქოს გამოიღვიძა საპატრიარქომ და თავისებური ინტერპრეტაცია მისცეს აი ამ ლოცვასაც, რატომაც საქართველოს საპატრიარქოს მოუწია დამატებითი განმარტებების გაკეთება. მამა გიორგი, როგორ ფიქრობ თქვენ, აი რატო ხდება ხოლმე, როცა ითხოვო სად არის პატრიარქი და პატრიარქი გთავაზობს ლოცვას ერთიანი ლოცვის მშვიდობისთვის და ერთობისთვის, ამ დროს ხდება მისი სიტყვების ინტერპრეტირება და ერთგვარად დაცინვის საფუძველი ხდება ის და კილიკის, ეს რა არის მაშინ? გამოდის რომ შენ არ გაინტერესებს ჩემი პოზიცია? რა თქმა უნდა, რაზეც ვისაუბრეთ ჩვენ გადაცემის დასაწყისში, რომ ჩვენ გვაქვს ერთმანეთს ვერ უსმენთ. და იცით რა, და რატომ იცით? მე არ მაინტერესებს თქვენ რას ამბობთ და რატო ამბობთ. მე მხოლოდ ის მაინტერესებს, რას ნიშნავს კატეგორიული აზროვნება. მე მხოლოდ ის მაინტერესებს, რასაც მე ვამბობ ის გავიდეს, ის დამტკიცდეს. მიხვდით? ან ჩვენ დიალოგი არ შეგვიძლია ერთმანეთთან. მაშინ გადავდივართ შეურაცხყოფაზე,
машине გადავდივართ ერთმანეთის ნათესავების და ასე შემდეგ. ძალიან რთული საყურებელია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ ხო ამ ქვეყნის მოქალაქეები ვარ და ჩვენზე რა თქმა უნდა მოქმედებს. ვისთანაც შეგვიძლია ვამბობთ, რომ ასე არ შეიძლება, მაგრამ იცით რა არის, არ გისმენს. ადამიან არ გისმენს და გონია რომ რასაც თვითონ ამბობს, ის არის სრული ჭეშმარიტება, მაგრამ ნახეთ, როდესაც დრო გავა, ასეთი ადამიანები აუცილებლად ხვდებიან, რომ რასაც ამტკიცებენ, ის იყო შეცდომა. მათ ღმერთი ამას აუცილებლად დაანახებს. მაგრამ პრობლემა იცით რა არის, მაგ დროსაც კი ვერ ხვდებიან, რომ თქვათ ან ბოდიში, ნუ ბოდიში ნუ მოიხდიან, მაგრამ მიხვდნენ მაინც, რომ ეს კატეგორიული აზროვნება, როგორც მე, ისე თქვენს გაზიანებთ. ცხადია, ამ კარი პრობლემაც ვაგებდი, თუ არის რამენას ყოლადით ხო ეხლა ამას რომ დე ჩვენ არ გვაქვს ადამიანებს გათვითცნობიერებული ის რომ რაც უფალს გვაშორებს ის არის დამკვირვებელი გზა. აი ეს არისო ჩვენ გათვითცნობიერებული და აი სამშობლოს სიყვარული ცოტა სხვა მხრივალი დანახული თითქოს და ეს რატომღაც არ ვაიგივებთ იმასთან, რომ სამშობლო სიყვარული ეს უფლის სიყვარულის ტოლფასია. არის ეს პრობლემა ჩვენში, გამოთახვით. რა თქმა უნდა არის. ჩვენ ამას ვეძახით, შეიძლება ვითხოვ, რომ დამეთანხმით მე თქვით. არა, რა თქმა უნდა, ჩვენ ზუსტად ეს არის. სამშობლო სიყვარული არნიშნავს ურაპატრიოტიზმს. ბიბლიაში პირდაპირ წერია ესეთ სიტყვები, რომ ნუაყვები უმრავლესობის ხმას. ეს იმას კი არნიშნავს, რომ არც ერთ უმრავლესობის ხმას არ უნდა აყვე. არა, ეს იმას ნიშნავს, რომ გამოიძიე, ჩაუღრმავდი რა სიტყვებს ეს ხალხი და თუ მართლა მისაღებია, თუ რელიგიო, თუ სწორია, აყევი ვინ გიშლის. აყევი და შენ დადექი სიმართლის გვერდით. მაგრამ სიმართლე იცით რა არის? სიმართლე ის არის, რომ დღეს როგორც ერთი მხარე არის ტყუილში, ასევე არის მეორე მხარე ტყუილში და სამწყარდ ორივე მხარე იყენებს საზოგადოებას. ეს არის სიმართლე. სიმართლე რა არის? ანუ მთავრობა აპელირებს თქვათ იმ საკითხით, რაც საზოგადოებისთვის არის ტკივნეული, LGBT ვთქვათ და მათი პროპაგანდა, ამით საგრძნობა და ასე შემდეგ. კი, მაგრამ შედალოცვილო, რატომ 2-3 თვით ადრე რატო გახსენდება ხოლმე სანამ არჩენივე დარჩენილი? მანამდე ხო გაქვს ამოქმედო გეგმა? მაშინ თქვი, მაშინ გააკეთე. მაგრამ ეხლა დაჭირდა იცის, რომ ამით ხალხი აყვება. მაგრამ ეხლა ვნახოთ მეორე მხარე, რატო დაარქვეს ამას რუსული? იმიტომ რომ იცის, რომ საზოგადოებას ყველაფერი რუსული აღიზიანებს და აუცილებლად ამას აყვება. ნახეთ ორივე მხარე როგორ ხალხს როგორ იყენებს. ორივე ტყუილში არის, ორივე გვატყუებს და ჩვენ ვერ ხვდებით სამწუხაროდ. მთელი პრობლემა ეს არის. როგორ უნდა მიხვდეს აი ხალხი ამას საზოგადოება მაგალითად, იმიტომ რომ დაპირისპირება ძალიან ძნელი თარება ჩვენ ვაკურდებით ახლა ორი სიტუაცია არის შექმნილი, ყოველწუთასი იძაბება ვითარება, ძირითადად გარეთ გამოსულ აუდიტორიები დაც არიან და სტუდენტები ქუჩაში არიან. ხელმძღვანელები, ლექტორები მოუწოდებენ მათ პროფესორებს, მასწავლებლები რომ არ შევიდნენ ლექციებზე, არ დაემორჩილონ კანონს. როგორ გააცნობიეროს საზოგადოებამ, სად არის სიმართლე, სად არის პირიქით სიგნალი და სად სიმართლე? ძალადობა ყველას მიმართ არის კატეგორიულად მიუღებელი. ძალიან მარტივია, როგორც ერთმა ისე მეორემ. ხშირად მომისმენია, რომ საზოგადოება დაიღალა ამ პოლიტიკური ბატალიებით, მაგრამ მე ვატყობ, რომ არავინ არ დახლილა ამით. პირიქით, დიდი სიამოვნებით ვიძახით საქართველოს გაუმარჯოს, რას გაუმარჯოს? როგორ იძახი, როგორ კადლობ, რომ საქართველოს ეხები, როდესაც ევროპისგენ მიიწევ? აი ახლა სულ 2-3 დღის წინ იყო ევროვიზია. ყველა ვნახეთ, ვინ გაიმარჯვა. პირველად ვნახე ისეთი ეს ნიშნავს, რომ არ გვინდა ჩვენ ეს. არაფერში არ უჭირდება. ეს იმას ნიშნავს, რომ მომდევნო ევროვიზიებზე უკვე ამ კუთხეს განავითარებენ მონაწილეები. ზოგი კაბას ჩაიცმენს, სხვა ზოგი დოტაცია, სოფლიო დოტაცია რაზეც არის ახლა აგებული. რა თქმა უნდა, რატომ მოაგებინეს? ყველაზე პოლიტიკური ყველაზე მე მაინც ვნიშნავ ამ ხოლმე, რომ საქართველოს უარი უნდა თქვა ზოგადად საერთოდ ევროვიზიაში იყოს. იმიტომ რომ ყველაზე პოლიტიზირებული კულტურული აქტივობა არის. ყველაზე. თუ დააკვირდებით ამის გამოცნობა არ არის მარტივი.
ირლანდიის წარმომადგენელი აბსოლუტურად დემონი იყო, რომ შეხედავდი და ის თითქოს მღეროდა და ვოკალური. რა ვოკალური მონაცემები უნდა დაგიფასდეს, როდესაც ადამიანობა აღარ გაქვს შერჩენილი? როგორ შეიძლება ღმერთმა როგორიც შექმნა? ვინ დამაჯერებს ახლა, რომ ის ირლანდიის წარმომადგენელი უფრო ლამაზი იყო, ვიდრე სხვა ქვეყნის, რომელსაც ადამიანურად ეცვა? იყვნენ ესეთები, მადლობა ღმერთს, რომ მართლა ადამიანურად ეცვათ. საფრანგეთის წარმომადგენელი იყო და სხვა. ეცვათ ადამიანურად. ხო და არც ჩვენს ესვა ძალიან ისე მისაღებად ქრისტიანობისთვის, ჩვენი წარმომადგენელი ვინც იყო. Ну, მაგრამ ეს სხვა თემა არის და ისევ დავუბრუნდეთ ეკლესიის და სახელმწიფო ურთიერთობას. ერთი მაგალითი მინდა კიდე მოგახსენოთ. ჩაერიოს უნდა თუ არა სასულიერო პირი სახელმწიფოში მიმდინარე პროცესებში. მე-12 საუკუნეში ბიზანტიის იმპერატორმა გადაწყვიტა, რომ საქართველოსკენ გამოელაშქრა. მაშინაც ხდებოდა მსგავსი რამ, როგორც ახლა შეიძლება გიგვიკვირს, რომ აი თქვათ, რატომ რუსეთს და უკრაინას შორის ნამდვილად გულსადკენი არის, მაგრამ მაშინაც ხდებოდა შუა საუკუნეებში მართლმადიდებლებს შორის. ბიზანტიას მართლმადიდებლობა იყო ჩვენც. გადაწყვიტა ბასილი იყო მაშინ კეისარი, რომ საქართველოს დაელაშქრა და ეს იყო მე-12 საუკუნე, როგორც აღნიშნეთ და მაშინ ბაგრატ მეფე იყო ძალიან პატარა ასაკით. 6-7 წლის ბავშვი იყო და მას არ შეეძლო არც ომის ორგანიზება და არც არაფერი, თქვათ ისეთი, რაც შეიძლებოდა რომ მეფეს გაეკეთებინა და იმ დროს საქართველოს გვერდით დადგა ორი ძალიან საოცარი ადამიანი. ესენი იყვნენ საბა მტბევარი, ტბეთის ეპისკოპოსი საბა და ეზრა ანჩელი ეპისკოპოსი. ამ ორმა ადამიანმა ისეთი საქმეები გააკეთა, რომ ასე ვთქვათ, უთვალავი ბიზანტიის ლაშქარი მოიგერია და დაამარცხა. მათ ააგეს ციხესიმაგრე, რომელსაც სვეტი უწოდეს, მოახდინეს ჯარის ორგანიზება და ასე ვთქვათ, სახელმწიფო დაიცვეს. ეს გააკეთა ორმა ეპისკოპოსმა. არის თუ არა ეს ჩარევა პირდაპირ? რა თქმა უნდა, ჩარევა არის, მაგრამ სწორი ჩარევა. ჩვენ რა გვეშლება, იცით? ჩვენ გვეშლება ხოლმე, რომ არასწორად ვერევით. მივხვდით, არასწორად, არასწორ დროს და არასწორი კუთხით. მაგრამ როდესაც სახელმწიფო სჭირდება, რა გაქვაჩერებს ჩვენ? გინდა სასულიერო პირი იყოს, გინდა სპორტსმენი იყოს, ვინც გინდა პოლიტიკოსი, გინდა მასწავლებელი. ხო, ვერ გავჩერებთ, როდესაც საქმე ნამდვილად ეხება ჩვენი ქვეყნის ყოფნა არ ყოფნას ან მომავალს. ვერ გავჩერებთ. მაგ შემთხვევაში უნდა, რა თქმა უნდა ჩავერიოთ. და მეორე კუთხით, როდესაც საინტერესო რა არის, იცით, როდესაც ეკლესია და სახელმწიფო აბსოლუტურად გამიჯნული არის, რა თქმა უნდა, ისე ვადასტურებთ, რომ ინსტიტუციონალურად მაგ შემთხვევაში რა ხდება, ნახეთ, თეოდოსი დიდი იყო ბიზანტიის კეისარი და მოღვაწეობდა იმ დროს, როდესაც მილანის ეპისკოპოსი იყო ამბროსი. ამბროსი მედიონალენის სახელით არის ცნობილი. და ქალაქ თესალონიკში იმპერატორმა ხოცვა-ჟლეტა მოაწყო. და როდესაც კვირა დღეს ტაძარში მივიდა, წინ გადაუდგა ეპისკოპოსი ამბროსი და ტაძარში არ შეუშვა. და მას უკან სიმართლეს უმაგრებდა ზურგს. უთხრა რომ როგორ გაბედე ის ხალხი, როგორ დახოცე, დაგეჭირა, ისე დაგესაჯა სხვანაირად ფინანსურად ან სხვა. ამან დახოცა, დაახოცინა, მიხვდით და ისა წმინდა ამბროსი არაზიარა, ტაძარში არ შეუშვა. როდესაც ეკლესია თავის ადგილზე დგას, თუნდაც იყოს სახელმწიფო რელიგია, თუნდაც ამ შემთხვევაში მაშინ როდესაც სიმართლეს იცავს. ამ შემთხვევაში თეოდოსი ვერაფერი ვერ გააკეთა. გაბრუნდა უკან. ნახეთ, როდესაც ჩვენ საეკლესიო კანონების მოქმედებთ, ვერავინ ვერ შეგვაშინებს. მაქსიმუმ რა შეიძლება, რომ თქვათ, ან მოკლან ამ შემთხვევაში, ან ბასილი დიდის რო დაემოხენ სიკვდილით, მან უთხრა, რომ არ ვღელავ მაგ საკითხზე, იმიტომ რომ ისეთი სუსტი ვარ, ერთი დარტყმისთვის ვერ გაუძლებ, მაშინ მოკვდებოდა. ქონებაც კიდე არაფსულ სამი წიგნი მაქვს, თუ გინდა წაიღეთ. მიხვდით, როდესაც მართალი ხარ, როდესაც ნამდვილად ეკლესიურად ცხოვრობ, არც არაფრის გეშინია, არც უკან მოსახედი არ გაქვს, რო თქვათ, აი იმას რა ეშველება, ასე. ღმერთი ყოველას მშველელი არის. რა თქმა უნდა, თუ ჩვენ რა თქმა უნდა ღვთის აქვს წამს, აუცილებლად ამ კუთხეს ეს კუთხე უნდა განვავითაროთ ჩვენში. და აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ დავაზუსტოთ და გადავიდეთ სხვა საკითხზე, რომ ეკლესია სახელმწიფოში, ეკლესია და სახელმწიფო უნდა იყოს აუცილებლად გამიჯნული. და ის, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობდით, ფრანგულ განმათლებლობაში რა საკითხი წამოვიდა, რომ გაიმიჯნოს. ის აბსოლუტურად სწორი იყო ის საკითხი. მაგრამ ნახეთ, განმანათლებელი ამას სხვაგვარად აღიქვამდნენ.
მიხვდით. აი მათ სულ სხვა გვარად წარმოადგენთ გამიჯვნა. ну, შემდეგ ჩვენ ვისაუბრეთ რა არის идеოლოგია. Да, უკვე მე შევეხოთ იმ საკის კონკრეტულად. მოგიერთი, თქვენ შეფასებით, აი რაცაც აქ საუბრობთ მართლმადიდებლობაზე, რატომ არ გამოცხადდა ეს სახელმწიფო რელიგიად, კიდევ ერთხელ უწმუნდებით, რამოდენ ძელია ჩვენი პატრიარქია, ეს ყოველდღიურობა, ეს ყოველდღიური კომისი გადაწყვეტილებები ჩვენს ყოველდღიურობას შეიძლება განიხილოთ, ეს ფრაზა ძელია არის ნამდვილად ასე, ძელია ჩვენი პატრიარქი და დღეს ყავდეს უბრალოდ რა თქმა უნდა ჯანმრთელა და ის ხილი კი რასაც მისი ამბობ ჩვენ ყურებთ ეს მას არებს არ დააგებს. მამა გიორგი, რას ნიშნავს თქვენი შეფასებით სეკულარიზმი და საიდან იღებს იგი სათავეს? როცა ვსაუბრობთ ამ თემაზე შეუძლებელია წარმოგვიდგენილია ამ თემას არ შევეხოთ. რომელში თავისი დაკვირვებული და პირდაპირ მას შეესაკითხებზე რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ. დიახ, როგორც აღნიშნეთ თვითონ სეკულარიზმი. დიახ. სეკულარიზმი როგორც идеოლოგია, ზოგადად თვითონ განმანათლებლობაც идеოლოგია არის. идеოლოგია რას ნიშნავს? идеოლოგია ყოველთვის მოდის იმპერატიული პირიქით, ყველაზე უფრო ტოლერანტული ინსტიტუცია შეიძლება ვთქვათ, რომ არის ქრისტიანობა. რადგან ის ქრისტიანული ეკლესია მთელი ამ 20 საუკუნის განმავლობაში უამრავი სახის, ასე ვთქვათ, მართლობასთან თანაარსებობდა და დღემდე მოაღწია. ანუ მას აქვს განსაკუთრებული უნივერსალური თვისება, რომ შეუძლია ასე ვთქვათ, იცხოვროს თანაარსებობით ნებისმიერი სახის ადამიანთან ან მართლობასთან. და ამას ახორციელებს რა თქმა უნდა ბიბლიური კანონები, რელიგიური კანონების საშუალებით. ხო და აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა კიდევ ერთხელ დავადასტუროთ, რომ სეკულარიზმი სწორი არის, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ სწორად მიუდგებით. თუ ინსტიტუციონალურად გავყოფთ ერთმანეთს ეკლესიისა და სახელმწიფოს ერთმანეთისგან, ამ შემთხვევაში სწორი არის. მაგრამ რადგან идеოლოგია იყო განმანათლებლობა და თვითონ ეს სეკულარიზმი, ისინი ამბობდნენ, რომ აი ვოლტერი იყო ერთ-ერთი მამათ მთავარი მათი განმანათლებელი, ის ამბობდა ესეც სიტყვებს, რომ გასრისე ეკლესია. მიხვდით, ანუ ისინი ეკლესიის არსებობასაც ვერ ეგუებოდნენ. ეხა დღეს რა ხდება? ეს ყველაფერი არის идеოლოგია. идеოლოგია, რომელიც ცდილობს, რომ მხოლოდ მას აქვს არსებობის უფლება. ეს უკვე შეცდომა, ეს უკვე სიყალბეში ცხოვრება არის. და საინტერესო იცით რა არის? როდესაც საფრანგეთში ეს განმანათლებლობა და კონკრეტულად სეკულარიზმი აყოვების ხანაში იყო და მართლაც გაიყო ეკლესია სახელმწიფოსგან. იმ დროს ხო საინტერესო არის, აი ყველაზე მეტად უფრო რომელი წიგნი ან რომელი ვთქვათ ავტორის სარგებლობა პოპულარობით? ეს იყო ვოლტერი. ვოლტერს აქვს ესეთი წიგნი, სამი იმპოსტორი, ასე ქვია ამ წიგნს. ეს იყო ყველაზე მეტი გაყიდვადი წიგნი იმ დროს, განმანათლებლობის დროს. და რატომ? სამი იმპოსტორი, სიტყვა იმპოსტორი ფრანგულად ნიშნავს უხეშად რო ვთქვა, მატყუარას, აფერისტს. და ამ სამ იმპოსტორში ვოლტერი ძალიან კარგი ლიტერატორი იყო, მას ეხერხებოდა დახვეწილი ფორმებით წერა. ამიტომ ძალიან ისეთი კითხვადი იყო იმ დროს. ეს ვოლტერი აკრიტიკებს ქრისტეს, მოსეს და მუჰამედს, რომ თითქოს მათ ჰქონდათ ძალაუფლება რელიგიური მოპოვებული და ამით აიყოლიეს ხალხი. და ყველაზე მეტად განსაკუთრებულად ეს აკრიტიკებს ქრისტეს, თვითონ ტყუილში მცხოვრები ადამიანი. და რომ რაში წამებს ახლა ჩვენს უფალს სილს, რომ მას ჰქონდა მოსემ და მუჰამედმა გამოიყენესო ეს ამბოს, მაგრამ ქრისტეს ჰქონდა ამის საშუალება, მაგრამ იმის უნარი არ ჰქონდა, რომ ეს საშუალება გამოეყენებინაო. მიხვდით? არა, და უფალი ხო ამბობს, რომ ჩემი მეუფება არ არის ამ ქვეყნიური. საერთოდ რას ნიშნავს ეკლესია და რას ნიშნავს სახელმწიფო? ეკლესია, რო განმარტოთ ეს ტერმინი, ეს არის ბერძნული ტერმინი სუბთად, ეკალეო, ესეთი წინდებული არის ეკ და ნიშნავს სადღაციდან ვიღაცის გამოხმობას. როდესაც უფალი მობრძანდა, ჩვენ ცოდვის სამეფოდან, ცოდვის ტყვეობიდან გამოგვიხმო, მიხვდით? და ეს ამას ნიშნავს უბრალოდ ეკლესია.
და ეკლესია არის მარადიული. ჩვენ ხომ მარადიული სწავლება გვაქვს. მაგრამ სახელმწიფო არ არის მარადიული, სახელმწიფო არის დროებითი. და ამ შემთხვევაში თუ უპირატესობას რა თქმა უნდა ეკლესიას ენიჭება უპირატესობა, იმიტომ რომ ჩვენ ანუ ეკლესია ჩვენ ამ შემთხვევაში არ არის სწორი. ეკლესია გვასწავლის მარადიულს და სახელმწიფო გთხოვს და გვეუბნება რომ ეს დროებითი არის. და თუნდაც მათი მართველობა კიდევ უფრო დროებითი არის ამ სახელმწიფოში. და როდესაც ეს განმანათლებლობა ჩამოყალიბდა, ერთი საინტერესო ფაქტი მინდა აღვნიშნო. ამ დროს კიდევ ერთი იდეოლოგია მოიზარდა რენესანსის სივრცეში, ეს იყო დეიზმი. დეიზმი ნიშნავდა რას? მაყურებლის რო გასაგები იყოს, დავაკონკრეტებთ, ეს იყო იდეოლოგია, რომლის მიხედვითაც თითქოს და უფალმა როდესაც სამყარო შექმნა, ყველაფერი იდეალურად გააკეთა, მაგრამ ეხლა, ანუ ბიბლიაში ხოცერა რომ უფალმა დაისვენა, ეს დასვენება მას კი არნიშნავს რომ დაიღალა ან რა. უბრალოდ დაასრულა სამყარო შექმნა და უკვე თავისი განგებულებით ერევა შიგნით სამყაროში. მაგრამ დეისტების ესე ვთქვათ მოსაზრებით, ღმერთი აღარ ერევა სამყარო ცხოვრებაში. მან ყველაფერი იდეალურად შექმნა, მაგრამ მიატოვა. და საინტერესო იცის რა არის? ამ დეიზმის საფუძველზე შემდეგ აღმოცენდა ათეიზმი. თუ გახსოვთ თქვენ რომის პაპის განცხადება, რომ კრიმინალი არ არის მამათმავლობა და დედათმავლობა, არის ცოდვა. ეს შესავალი იცი რას ნიშნავს? დრო მოვა და ისიც ყვის რომ ცოდვას არ არის. მეტად არის ბოლოს ცოდვას არ არის, იმიტომ რომ დაუცის უფლება მისამა. ხო, ეგ არ მომისმენია, მაგრამ აუცილებლად მაგამდე მივა. როდესაც ადამიანი ერთ ათმოვას აკეთებს და შეცდომას უშვებს, ის აუცილებლად მეორე შეცდომაზე გადავა. ქორწილების უფლება მისცა, დაბოლცვის უფლება მისცა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეკლესია დასწერს მას ჯვარს და აღებს ესეთი ფრაზა იყო და რამდენიმე ხნის წინ, რომ პაპის. კი, და კიდე ერთი ბიბლიიდან ერთი ფრაზა მინდა მოვიყვანო სახელმწიფოსთან დაკავშირებით, უფრო მეტად. ბიბლიაში წერია ესეთი რამ, რომ სოფელი ესე სიცრუესა ზედა ძევს. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ეს სოფელი სიცრუეზე დგას. თუნდაც ის დღეს რაც ხდება, როგორც ვთქვენ, თუნდაც ჩვენ იქ შეიძლება ბევრი გულწრფელი ადამიანიც არის, მაგრამ არ იცის რატო დგას. და იცით სირთულე რა არის? თუ თქვენ მემჩაგრავთ, თქვათ, ჩემთვის პრობლემა ის კი არ არის, რომ თქვენ ხართ ძლიერი. არა, ჩემთვის პრობლემა ის უნდა იყოს, რომ მე ვარ სუსტი და დავიჩაგრე. ის კი არ არის პრობლემა, თქვა, ჩემთვის რომ ვიღაცა მომატყუა. არა, მე რომ მომტყუდი, ეს არის პრობლემა. ამას უნდა მივხედო, ეს უნდა აღმოიფხრას. და ამ ზერელე ურთიერთობით ამას ადამიანი პირდაპირ გეუბნებით ვერასდროს ვერ შეძლებს. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ღრმა, უწმინდესი სულ მაგას ლაპარაკობს, რომ ისწავლეთ ფილოსოფიური აზროვნება, ისწავლეთ ღრმა რელიგიური აზროვნება. ჩვენ ხალხს არ უნდა ეზარებათ. ის ურჩევნია. მოცემული ურჩევნია, მაგრამ მოცემული ხო შესამოწმებელია. რანაჯერ ყოფილია შემთხვევა, წიგნი წაგვიკითხავს, მაგრამ ვერ ვენდობი. მე რე სხვა წიგნებით შეგვიმოწმები, ან თქვათ, ცოდნე კომპეტენტურ ადამიანთან, იმიტომ რომ იცით როგორ არის, აი ჩვენს კონდა რა თქმა უნდა ის პერიოდი, აი დაახლოებით მარტივია мама გიორგი, აგვილია მარტივად მისაღებია, აქ არ ჭირდება დროის დაკარგვა, კითხვა, ან დროის დაკარგვას ეძახიან დღევანდელი თაობა, ან ისე მაგალითად ფილოსოფიური განვითარება განათლება მიიღონ, წაიკითხონ, მეტი იკითხონ, ეს არის მათთვის დროის დაკარგვა, ამიტომ მოცემული მარტივია. დაახლოებით რას გავს, იცით, მიამიტი ქალბატონები რო არიან ხოლმე სოფლებში ძირითადად. ტელევიზორში გადმოცეს, გაზეთში ეწერა და რადგან გაზეთში ეწერა, ტელევიზორში გადმოცეს, წყალი არ გაუვა, აუცილებლად მართალია ეს. დღევანდელი ტელევიზია. კი, ჩვენ შემთხვევაში მასე არის. არის კატეგორია, რომელიც ამ ტელევიზიას ენდობა. ტელევიზია, რომელიც ციცრუეს აშუქებს. და დამჯერებიცაშვილია. ვაუ, გიორგი, გადაცემა დასასრულს უახლოვდება. დროისე გადის, თქვენ თან საუბრისას ვერ აღმოჩნდეთ ხოლმე ამას. ესეთი კითხვა მინდა დაგისვათ გადაცემის ბოლოს. თქვენ შეფასებით, რა სიტუაციაა სახელმწიფოზე, რელიგიაზე, ეკლესიაზე და საერთოდ პრობლემებზე საუბრობთ? თქვენი შეფასება მინდა ესე თემაზე, რასაც ჰქვია კონკორდატი, რომელიც გაფორმდა სახელმწიფოსა და რელიგიას შორის. რა სიტუაციას ეს თუ შეიძლება კონკორდატი გითხრა? რა არის მისი დანიშნულება, როდესაც ეს სახელმწიფო რელიგია არ არის გამოცხადებული, მაგრამ სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის აი ეს
კი, ეს კონკორდატი გააფორმდა საეკლესიო და სახელმწიფოს შორის. მას შემდეგ, რაც უწმინდესმა სახელმწიფო რელიგიის გამოცხადებას თქვა უარი. ეს რა თქმა უნდა სწორი იყო. და შემდეგ ეს დოკუმენტი მიიღეს ის ერთ-ერთ მოჩი წერია რომ უწმინდეს და უმეტარესი არის შეუარებიონი. ეს ძალიან კარგი არის. და ამასთან ამ კონკორდატი თვითონ ეს კონკორდატი თვალისწინებს იმას რომ საქართველოში უპირატესი სარწმუნოება უკავია მართლმადიდებლობას. დიახ. არ მარტო თქვათ მოსახლეობის რიცხვით, არამედ თვითონ სწავლების რიცხვით, მაგრამ საბერძნეთში მაგალითად ხო ახსენეთ საბერძნეთში თვითონ სახელმწიფო იცავს მართლმადიდებლურ დოგმატებს. Мне ведь именно синодулеше საქმესაქმეზე რომ მინდა ვერიცავს, რატომ? იმიტომ რომ სხვა ეკლესია საძლევს ხადაგებას თვითონ აგზავნილია, მაგრამ მათ ეკლესიებია, რომ ამ ეკლესია ხადაგებს უდის, ხო რა თქმა უნდა. დიახ. ერთით ან აქედან გამომდინარე, უწმინდეს მე ეს ძალიან კარგად აიცილა თავიდან. რომ და დაიჭირა ესეთი დისტანციური თქვათ ეს უფიერთობა, რომელიც ძალიან კარგი არის. ეს არის თქვათ ქართული ეკლესიის გამოსტილება სახელმწიფოსთან ურთიერთობის. არის ასევე ევროპაში სხვადასხვა ქვეყნებს აქვს. Ну, ძირითადად ეს ესეთ პროგრამებს ევროპაში ეკლესიას თითქმის არანაირი ძალა არ აქვს. რუსეთში ხედავთ როგორც არის, თუნდაც უკრაინაში, თუნდაც სამწუხაროდ თითქოს ის ახალი ეკლესია კი, მაგრამ ისიც პოლიტიზირებულია და ისიც იმაზე არის გადასული, რომ თუ იმეს ასულიერო პირი რუსეთის მომხრე იქნება, აუცილებლად დაისაჯოს, აგენტად გამოცხადდეს ან გადასახდეს ან დახვრიტონ არ არის შეიძლება დააპატიმონ კიდეც. აქედან გამომდინარე, ადამიანი, როდესაც რელიგიური პიროვნება ხარ, სასულიერო პირი, არავითა შემთხვევაში პოლიტიკური კუთხით არ უნდა თქვათ ასამართლებდე ადამიანს. ან არც უნდა აფასებდე. მეტი, მაგრამ როდესაც პოლიტიზირებული არის თვითონ ეკლესია, ამას თავიდან ვერიცილებ. მეტი ძალიან მნიშვნელოვანი არის. და ეს კონკორდატი ჩემი აზრით და ბევრი თქვათ ადამიანის აზრით, ვინც ამ საკითხზე ჩახედული არის, ძალიან კარგი არის, ძალიან კარგი ესე ვთქვათ, საშუალება არის, რეგულაცია არის სახელმწიფოსთან ურთიერთობის. არც დიდი პასუხისმგებლობები აქვს აღებული და არც იმის საშუალებას აძლევს ვთქვათ სახელმწიფოს, რომ ზედმეტად ჩაერიოს ეკლესიის შინა განაწესში. აქ საქმე ეხება ხოლმე ასევე ძალიან ბევრი სხვა კითხვას, რომ ის გამოყოფილი თანხები 25 მილიონი, 30 მილიონი ზუსტად არ მახსოვს. ანუ ის გათვალისწინებულია კონკორდატის მიხედვით 2% არის და თუ კი ვთქვათ სახელმწიფოს ბიუჯეტი იმატებს ეკლესიის დაფინანსებას იმატებს და კონკორდატის გათვალისწინებით ეს არის ის თანხა რომელიც კომუნისტური რეჟიმის დროს მიადგა ეკლესიას მის კომპენსაციისთვის. და რაც მუდმივად არის ხოლმე ესეთი განხილვების თემა, რომ აი ბიუჯეტიდან თანხა დაფინანსება მიიღო ეკლესიამ და ეს ხდება იმიტომ, რომ ეკლესია გახდა სახელმწიფოზე დამოკიდებული და როგორ ვერ დასრულდა და უშვათ იმ ზარალის ანაზღაურება, რაც მაშინ მიადგა ეკლესიას. ხშირად ისმის ხოლმე ესეთი არასწორი შეფასებები. მაგასთან დაკავშირებითაც უნდა ეს განმარტება გავაკეთოთ, რას ნიშნავს ეს 25 იქნება 25 ამ შემთხვევაში არ არის მნიშვნელობა. რას ნიშნავს ეს თანხა და როგორ გამოიყენებს ამას საპატრიარქო? ძალიან ბევრს გონია, რომ ეს საპატრიარქოს ერიცხება მის ბალანს. სინოდულეში სხვაგვარად არის. როდესაც ჩვენ სემინარში ვსწავლობდით, მაინტერესებდა ეს საკითხი და იქ უღალდებთან კარგად გავერკვი. მე სხვადასხვაში მქონდა პრობლემები მასთან, რომ რატომ თქვათ ესე პირდაპირ სინოდულეში სხვაგვარად ყოფილა. ეს თანხა, რომელიც გამოყოფილია ხაზინიდან საპატრიარქოსთვის, თვითონ ხაზინაში რჩება. მაგრამ ნახეთ, საპატრიარქოს ყოფს დაახლოებით 30-მდე სკოლა პანსიონატი აქვს და სემინარი გიმნაზია. და 30-მდე ახლა ამხელა მასშტაბის ზოგან 2000 ბავშვი სწავლობს. მათ ხომ მასწავლებლები ჭირდებათ. ამ პანსიონატებში, რა თქმა უნდა, იქ ყובაც არის და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს ხო თანხა ჭირდება. აი მაგალითად იმ სასწავლებელში, სადაც ჩვენ ვსწავლობდით, ეს ეხდებოდა ხოლმე. ბუღალტერი ფაქტურებს შეადგენდა, გაგზავნიდა ხაზინაში, თქვა თუ ჩვენ რომელიმე მაღაზიისგან ყიდულობდით საკვებს, თვითონ თავრობა ურიცხავდა იმ
მაღაზიას მივხვდით, ან იმ დაწესებულებას, საიდანაც ჩვენ გვედულობთ. ეს თანხა საპატრიარქოს ესე თქვა ხელში არ ეძლევა. უბრალოდ საპატრიარქო ეუბნება, რომ აი თქვა ჩვენ ამაში ხარჯავთ. რატომ მასწავლებლებსაც კი სახელმწიფო უხდის. მაგრამ ეს თანხა გამოყოფილი არის, რომ საპატრიარქოს ძირითადად ეს თანხა მაინც ძირი ალბათ 95% ხმარდება საგანმანათლებლო სისტემას. იმ სისტემას, რომელიც საპატრიარქოს შემადგენლობაში შედის. А, мама Георгий, да болс, ту შეიძლება რომ იპასუხოთ ასეთ კითხვაზე. А, ის პროცესები, რაც ახლა თბილისის გარშემო ხდება და თბილისში ხდება, а, მოთხოვნები, რომ უნდა გაიწიონეს კანონის წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ შეგვიჩერებენ კანდიდატის სტატუსს, ჩვენ ვერ გავხდებით ევროკავშირის წევრი. ამის ფონზე ხდება დაპირისპირებები და ძირითადად სამიზნე ხედავთ, რომ არის სასულიერო პირები და ეკლესია. ა მინდა ესეთი კითხვა დაგისვათ, რატომ ეკლესია? ა რატომ არის ეს წინ 7-8 მარტის მოვლენების დროს სწორედ ისევ ქაშუეთის ეკლესია გახდა სამიზნე ამ რადიკალური ძალების? ა ჩვენი სტუმარი, მაგალითად ისტორიკოსი ედი შერგვენეტაძე, უსაუბრობს ამ ფაქტზე ყოველთვის, რომ საშინელება იყო იქ კედლების მოხატვა, შენდობას ვითხოვ ამ სიტყვისთვის და პირდაპირ ნიშნულობით ეკლესიის ეზოში, ეკლესიის კედლებთან იყო გამოხატვის ძალიან რთული ფორმა, ამ უნდა ვთქვა ეს მიშარდვა იყო იქ სამწუხაროდ ესეთი ფაქტიც დადასტურდა, რომ მოშერდეს ტაძრის ეზოსთან, ტაძრის კედლებთან. ძალიან მძიმე ფაქტი იყო და როდესა პატრიარქი ახალი ლოცვით გამოდის და ესეხება მშვიდობას და ერთიანობას, ჩვენ მას ვაკრიტიკებთ, ვაქილიკებთ. რატომ არის სამიზნე აი იმ ჯგუფის, რომელიც ამბობს, რომ მას უნდა ევროპა, სამიზნე ეკლესია? ძალიან კარგი თქვა ის, მოგახსენებთ. ყოველთვის ასე იყო. მას შემდეგ, რაც ქრისტიანობა არსებობს, ყოველთვის ასე იყო მამის კავსი აზროვნების ადამიანებთან და რატომ? დიახ. იმიტომ, რომ მათ სახელმწიფო ვერ ეუბნება, რომ ფეშათო თქვა, ავადმყოფები არიან. ჩვენ გვეძახიან ჰომოფობებს. დიახ. და საინტერესო იცით რა არის? გარკვეული პერიოდი, ნუ ეხლა რაღაც 30-40 წელია, რაც ევროპა და ამერიკა ამ დაავადებას არ უწოდებს. მამათმალობას და ნორმა დაარქვა. მაგრამ იყო ძალიან დიდი დრო, როდესაც მათ კლინიკებში ეს აღიქმებოდა როგორც დაავადება. ძირითადად ეხლა რომელ ადამიანებს აქვს მოთხოვნა? ადამიანებს, რომლებიც არაზროვნებენ სწორად. ვერაზროვნებენ სწორად. უფრო სწორედ არაზროვნებენ. ეხლა ნახეთ რა ხდება. რატომ აინდა მაინც ქრისტე, რატომ აინდა მაინც ეკლესია? იმიტომ რომ ერთადერთი ესე ვთქვათ, ძალა არის, ერთადერთი ესე დაწესებულება, ცუდი ნათქვა, მე ერთადერთი საშუალება არის, რითაც უფალი ეუბნება მათ, რომ თქვენ ხართ ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ამას ხო ეკლესია ეუბნება. ჩვენ ხო ეუბნებით, რომ ეს ცხოვრება, ასეთი ცხოვრება დაგვიყავთ. ვიღაცა შეიძლება თქვას, რომ შედარებითია მაინც ყველაფერი და შეიძლება ჩვენს გქონია საუბარი, რომ ვთქვათ, მამათმოლობას მრუშობა მაინც ჯობია. იმიტომ რომ ბუნებრივი მაინც არის. მაგრამ პავლე მოციქული ამბობს ესეც იტყვის, რომ ნუ ცდებით, არცა მეძავთა, არცა მემრუშეთა, არცა მამათმავალთა, არცა ჩუკენთა სასופველი სადა ვერ დაიმკვიდროს. დაღუპვით ორივე იღუპება. და ეკლესიის საშუალებით უფალი ეუბნება, ისინიც ხო თავის შვილები არიან, ისინიც ხო ჩვენი ძმები, ყველა ჩვენი არის. არავინ არ ამბობს, რომ ისინი უცხო ჩვენები არიან, ჩვენ ისეც ჩვენი სახო, ჩვენს ენაზე მეტყველებენ. ჩვენი ნაწილები არიან. და რომ ვეუბნებით, რომ შვილო ეს ცუდი არის, ან ძმაო, ან მეგობარო, მათ ეს არ უნდა და ამიტომ არის განსაკუთრებული აგრესია ეკლესიაზე. მიხვდით? ეხლა NGO-ს წარმომადგენლები არ ეტყვიან, რომ თქვენ ცდებით. მთავრობა ვერ ეუბნება. სკოლაშიც ვეღარ უბედავენ. სამსახურში კიდე ვინ ეტყვის? მიხვდით? ეხლა უბანშიც ჩვენ დროს მაგალითად ძალიან დიდი აგრესია იყო ამ ხალხზე. ეხლა სიმართლე გითხრა, რომ კითხულობ ხოლმე, დაიკარგა ეს აგრესია. არც უნდა იყოს აგრესია, არც არის მართალი. იმიტომ რომ ამ აგრესიით ვერასდრო მე არ მინახავს ვინმე მოორნებულიყოს. მაგრამ კეთილის სიტყვით, შენი საქმით, აი ჩვენ ხო ვისაუბრეთ, ქრისტიანებმა როგორ გაითქვეს სახელი რომის იმპერიაში, აბორტირებული ბავშვი არ უნდათ და მიყავდა თვითონ ზდიდნენ, იქ პანდემიის დროს დაგრძალავდნენ, ან კურნალობდნენ. აი ჩვენ შემთხვევაში ეს არის იარაღი, ისევ სიკეთით.
მაგრამ ეს იკეთე რო აღიზიანებს ადამიანს, მათო აი გამოხატვის მოსაშველებს, რადგან თქვენ ისაუბრეთ, მაგიტომ ასე გააფთრებით, მაგიტომ იყენებს, რომ ის გვეუბნება პირდაპირ, რომ უმეუბნებით, არ ვარ მე ავატყოფი, თქვენ ხართ ავატყოფები. ნუ ჩარჩენილები და ჩამორჩენილები და ასე შემდეგ. მათთვის ჩვენ არ ჩარჩენილები, ჩამორჩენილები და გასაკეთებელი ეკლესია. მომაგიოდი, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. მართლა ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო დიალოგი გამოვიდა. განსაკუთრებით სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ურთიერთობას გამიჩნაზე, რა მათ შორის სახელმწიფო მისა და ეკლესიას შორის ურთიერთობის თემა, ძალიან საინტერესო იყო ესეთერი, როგორც ყოველთვის, რა თქმა უნდა. ხომ არ გინდათ, მომაგიოდი, რა მიზამატება, თუნდაც მოწოდება მიმართოთ. ერთადერთი რაზეც ვისაუბრეთ, ისევ ის, რომ ვისწავლოთ ერთმანეთის მოსმენა და ამით ძალიან დიდ სახელმწიფოს შექმნით, ძალიან ძლიერ ქვეყანას ჩამოვაყალიბებთ. მხოლოდ ამით, რომ ერთმანეთს მოგუსმინოთ, იქნებ მართლა მტკივარ რაღაცა და სულ სხვა რამ მაიზოლებს, თქვათ, იმ ხალხის გვერდით ვიყო, ვინც ახლა ღელავს. ჩვენ ღმერთმა დაიფაროს, ვიფიქროთ, რომ იქ ყველა გადაგვარებულია. არა, ზოგი მართლაც, ზოგმა არ იცის, რატო დგას, აყოლით არის. ზოგი შეიძლება თანხითაც არ აქვს, არ აქვს გამორიცხული რაფერი არ არის. იმიტომ ხო ერთი კვირა ვინ მაიზულებს თქვა რომ იქ ვიდგე ამდენი ხანით ან ღამები გავათენო. თუ რაღაცა ამის სტიმულს არ მაძლევს, ხო, ან ინტერესი, ან სტიმული, ან ქვეყნის ტკივილი. მაგრამ ქვეყნის ტკივილი ისაც ხალხი ვისაც ქვეყანა ტკივა იქ ძალიან ცოტა არის დარწმუნებული ვარ. იმიტომ რომ ბევრი უკვე მიხვდება რომ იქაც ატყუებენ. იქ ისეთი ადამიანები დგანან იქ იმად გვერდით დგომა ჩემი აზრით უკვე შეურაცხყოფელია ღირსეული ადამიანისთვის. ნამდვილად, ამაში აბსოლუტურად გეთანხმობთ, მამა გიორგი, ძალიან დიდი მადლობა მამა გიორგის სტუდიაში მოგზაურობისთვის, საინტერესო. მადლობა თქვენ. ჩვენ ერთხელ დავაკვირდეთ, როგორი იქნება, როგორ განვითარდება პროცესები და ვიმედოვნო და ჩვენ გამოვიწანოთ ჩვენ ვიხელმძღვანელოთ იმ ლოცვით, რომელიც შემოგთავაზა და საქართველოს პატრიარქმა, რომელიც ეხება მშვიდობას და ერთიანობას, დღეს ყველაზე მეტად სჭირდება საქართველოს ჩვენს პატარა ქვეყანას მშვიდობა და ერთიანობა, იმიტომ რომ ეს არის ძალიან პატარა ლამაზი ქვეყანა, რომელსაც ოკუპირებული აქვს ტერიტორიები. მე ჩემ სოციალურ ქსელში ვაკუთნებ აფხაზეთის უახლეს კადრებს და შემიძლია თამამად ვთქვა, რომ აფხაზები, ჩვენი მეგობრები, ჩვენი დები, ჩვენი ძმები არიან ჩვენს მოლოდინში. ის ფრაზა, რომ აფხაზები ჩვენ არ გვეუბნებიან, რომ აფხაზები ასოცირებული არიან რუსეთთან და რომ მათ უნდათ რუსეთი, ეს ასე ნამდვილად არ არის. შემიძლია ამაზე გავუმცირებლად უახლეს დღეებში გადაცემაში დეტალურად ვისაუბრებ. ამიტომ ჩვენ გვჭირდება მშვიდობა, ერთიანობა, რომ ერთად ერთობით დავბრუნდეთ, დავიბრუნოთ ჩვენი ტერიტორიები და ვიხელმძღვანელოთ იმ მოცვით, რომელიც შემოგვთავაზა ჩვენმა ბრძენმა პატრიარქმა მშვიდობისა და ერთიანობის შესახებ და თხოვოდო მას შენდობა და შეწევნა, რომ ამ ლოცვით გაერთიანება ჩვენი საქართველო და ერთობით მშვიდობით მივალთ ჩავალთ აფხაზეთშიც და რა თქმა უნდა სამაჩაბლოშიც. მამა გიორგი, მის მადლობას ეკუთვნის სტუდიაში. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. საინტერესო საუბრისთვის მე მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო რუის ურბნისის ეპარქიის წყაროს თავის მამათა მონასტრის წინამძღვარი მღვდელმონაზონი მამა გიორგი მეფარიშვილი. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.